დღეს მეგრული კვერები მოგართვით, რომელიც ჩემი მეგრელი მეგობრის განსაკუთრებული რეცეპტითაა მომზადებული. და განსაკუთრებული ზუსტად იმიტომაა, რომ ცომში ვუმატებთ რძეს, რომელსაც ძალიან კარგად ვზელთ და მაცივარში ვაყოვნებთ მინიმუმ 1 საათი. ასევე ძალიან მკაცრად გამაფრთხილა, რომ ყველი უნდა შემერჩია საუკეთესო. და ვის მივმართავდი მე, თუ არა საწარმო მარიტას, რომელიც მუდამ გვთავაზობს ნამდვილ საღი რძისგან დამზადებულ რძის ნაწარმს. შექთავსისთვის სულგუნს უბრალოდ გავხეხავ. შეგიძლიათ ცოტა იმერული ყველიც გადაურიოთ. ცომისგან ამოვჭრი პატარა ფორმებს, რომელსაც გავაბრტყელებ კარგად, მოვახვევ ხინკალივით, მივცემ ზუსტად ისეთ ფორმას, როგორიც რეცეპტშია წარმოდგენილი და მოვხარშავ მარილიან ადუღებულ წყალში. ეს არის მეგრული კვერების ძალიან მარტივი და საოცარი რეცეპტი, რომელიც აუცილებლად უნდა სცადოთ. და თუ ვიდეო მოგეწონათ, აუცილებლად შეინახეთ და ჩემი გამოწერა არ დაგავიწყდეთ.